ჩვენ განვაგრძობთ ახლა გაგაცნობთ მინიატურის, რომელმაც აყვარელი საქმე საკმაოდ გვიან მრავალწლიანი აკადემიური სწავლის და მუშაობის შემდეგ აღმოაჩინა დღეს ლეილა მარშანია, ჯადოსნურ სამყაროს ქმნის, რომელიც ნებისმიერ მნახველზე საკმაოდ დიდ შთაბეჭდილებას ახდენს. უფრო მეტ ხელოვანის შესახებ სალმე კახთელიძისა და რეზო ნებიერიძის სიუჟეტში ვიხილავთ. ყველაზე კარგად მუშაობ, როდესაც ნამდვილი ნივთი მიდევს წინ და იმის მინიატურულ ასს ვაკეთებ. დიდ დროს მოითხოვს და დიდ მოთმინებას მოითხოვს. ეთიშები აბსოლუტურად ყველაფერს და კონცენტრირდები იმ პატარა დეტალს. ყალებიც გეძაბება, კისერიც ტკივა, რაღაცა იღლები, მაგრამ ამას ყველაფერს ვერ გძნობ, ამას გძნობ მერე, რომ ორჩება მერე და იმდენად პატარაა. რომ ხანდახან რაღაცა ნაწილი მოგიძრება, გაგივარდება და მე იატაკზე ეძებ. არ ვიცი რამდენი ხან. მინიატურების ღაბრული სამყარო ლეილა მარშანიას პატარაობიდანვე იტაცებდა. თუმცა მაშინდელ საბჭოთა ბავშვს არ ჰქონდა იმის ფუფუნება, რომ მშობლიურ ქვეყანაში სასურველი ნამუშევრები შეეძინა. ყველაფერი მაშინ შეიცვალა, როდესაც სასწავლებლად ევროპაში წავიდა. იმ დღიდან მისი ყველაზე საყვარელი ადგილი სწორედ მინიატურების მაღაზიები გახდა, საიდანაც ხელსარიელი არასდროს ბრუნდებოდა. ბრუსელში აღმოვაჩინა შემთხვევით ქალაქის ცენტრში, ერთ ძველობაში, ერთი ციცქნა ქუჩაზე, ერთი ციცქნა მაღაზია, სადაც იყიდებოდა ერთი ციცქნა ნივთები, ანუ მინიატურები. გადავწყვიტა მეყიდა ეს ჩაის სალონი. 120 ევრო მივეცი მაშინ და იყო ძალიან დიდი თანხა. ჩემი მეგობრები ყველა გადაირიენ, მაგრამ ამ ახალ თანხას, აი ამ მინიატურულ ნივთში, რომელსაც რეალურად ვერაფერში გამოიყენებ, როგორ აძლევო. მისთვის მინიატურა არ მხოლოდ მცირე ზომის გამოუყენებელი ნივთი, არამედ ხელოვნების ნიმუშია. ცხოვრებისეულმა სირთულეებმა და მინიატურების დიდმა სიყვარულმა ლეილა მარშანია თვითნასწავლ ხელოვანად ჩამოაყალიბა. არასოდეს არ თვლიდი, რომ ხელოვნების რამე ნიჭი მქონდა. ჯანმრთელობის პრობლემები მქონდა, სერიოზული მკურნალობა მომიწია და რაღაცების გადაფასება მომიხდა არა, აი ცხოვრებამ სხვანაირად დამანახა ყველაფერი. მივხვდი, რომ სამსახურისგან გამოწვეული სტრესი, რომელიც ძალიან დიდი მქონდა, არის აბსოლუტურად დამანგრეველი ჩემთვის და რაღაცა ცოტა სხვანაირად უნდა შევხედო ცხოვრებას. და აი ამ ყველაფერ პერიოდს დაემთხვა კოვიდი. ძალიან ძიმე იყო ეს პერიოდი ჩემთვის და აი ამ პერიოდში დაიწყე მინიატურების კეთება. პირველი ნამუშევარი ინტერნეტში მოძიებული ვიდეო გაკვეთილის დახმარებით დამოუკიდებლად და მარტივად გააკეთა. დღეს უკვე სოციალურ ქსელშიც აქტიურია და ბევრი მიმდევარი ხავს. ინდივიდუალური ტექნიკით მრავალფეროვან მინიატურულ დესერტებსა და ყვავილებს ქმნის. რაღაც პერიოდის მერე ინსტაგრამის აკაუნტი შევქმენი და დავიწყე დადება ჩემი ფოტოების, ჩემი მინიატურების და დღეს დღეობით 17000-ზე მეტი ასე ვთქვათ ფოლოვერი მყავს ინსტაგრამში. 41 წლის ასაკში მივხვდი, რომ რა არის, როდესაც აკეთებ საყვარელ საქმეს. თვითნასწავლი ხელოვანისთვის ძალიან მტკივნეული და ემოციური აღმოჩნდა რუსეთ-უკრაინის ომიც. იმ ფონზე რომ ომია უკრაინაში რაღაცა ძალიან რთული იყო ჩემთვის და ერთადერთი აი რაც შემეძლო გამეკეთებინა ვიფიქრე გავაკეთებ გულსაბნევებს უკრაინულ დროშის ფერებით სიმბოლურ ფასად უყიდი და თანხას ურიცხა სხვადასხვა ადამიანს. ხელოვანს ახლა წინ ბევრი გეგმა და ოცნება აქვს. ოცნებად მაქვს გავხსნა პატარა გალერეა მინიატურების, სადაც არა მარტო ჩემი ნამუშევრები, ქართული მინიატურისტების ნამუშევრები რომ გამოფინოთ. მინდა დავჯდე რაღაცა ერთი 3 თვე, 6 თვე და გამოფენისთვის მოვამზადო ნამუშევრები.